ანუ ცნობიერების ველი არის აქტუალური აქ და ამჟამად განცდა. ანუ რაზეც მოცემულ მომენტში ჩვენი ყურადღებაა მიმართული, რაზეც. იქნება ეს ახმის გარე ობიექტები, შეგრძნებები, აზრები, წარმოსახვები თუ ტოლები. შეიძლება ადამიანი იყოს ექსტრავერტი, რომელიც გარეზეა მიმართული ეს მის ყურადღება, შინაგან სამყაროზე, ეგ ინტროვერტი, ხო? ინტროვერტი ენერგიას ღებულობს შინაგანის სამყაროდან, ექსტრავერტი პირიქით, გარესამყაროსთან ურთიერთობით. მაგრამ აი ამ სფეროში, სადაც როცა ჩვენ შიგნით ვართ, ზოგი ვერ ანცხოვებს რა ხდება შიგნით. არც გონია რომ შიგნით ხდება რაღაც, არც აკვირდება. ასაჯული თვლის რომ ჩვენი კულტურა ისეა მოწყობილი რომ ჩვენ თავს გავექცეთ. ჩვენი კულტურა ექსტრავერტულია. ჩვენ გვინდა გართობა. თავის თავზე დაკვირვება და თვით შემეცნება არა, ეს რაღაცა ისეთია მომაბეზრებელი რამ, რომელსაც უნდა ადამიანი გაექცეს პირიქით, უნდა გაერთოს, კარგად ცხოვრობდეს და აი ამ გართობაში გაიაროს ძმა ცხოვრება. ამიტომ ადამიანი პრინციპულად ამბობს, რომ საჯური თავის თავს გაურბის, თავის თავთან მარტო ვერ რჩება, გარბის, ან რეკავს, ან იმიტომ რომ თავის თავთან რჩება, იქ თავის თავს უნდა მოუსმინოს. ხო, ეს არ შეუძლია.